Sagamumshi dobisa dghis akhali ambavi tetershia sa informatsio gamoshoba kursori studiashi sopo kortava mushaobs. Ukve mekhute dghia poti sportis terminalebi paralizebulia tanamshomlebis 70% gapitsulia. Isini khelpasebis gazrdas da samushao pirobebis gaumjobesebas itkhoven. Mati problemebis mogvarebashi ekonomikis saministro ertoba. Dghis administratsias da gapitsul tanamshomlebs sazgvao administratsias khelmzvaneli shekhta. Mamuka akhaladze tanakhma or mkhares shoris mediatoris roli ikisros. Is atskhadebs rom problema dialogis gzit unda gadaijras. Shekhna shvitkatsiani mushaj gupi romelits APM terminalsis khelmzvanelobastan molaparakebis magidastan dajdeba. Вишом тац конкретული მოთხოვნები აქვს. მოусმინე მათი პრობლემები აბსოლუტურად ყველაფერი რაც მათ აწუხებთ. ამ 7 კაციან ჯგუფიდან ალბათ ჩვენ გამოვყოფთ თვითონ გამოყოფენ 5-7 კაციან ჯგუფს, რომელსაც მე შევეცდები რომ ეხლა შეხვედრა მექნება ძალიან მალე APM ტერმინალთან და შევეცდები რომ ეს ხალხი და APM ერთ მაგიდაზე დავშდეთ, დავშდეთ და ერთმანეთს მოусმინოთ. უბრალოდ რომ კონსენსუსს მივაღწიოთ, იმიტომ რომ ძალიან ცუდი სიტუაციაა, ძალიან ჩიხში ვარ ჩესული კიდევ ერთხელ აღნიშნავ და გამოსავალი აუცილებლად უნდა მოიძებნოს. ჩვენი ვალია რომ ეს ორი მხარე ერთმანეთს ჩვენი მოვალეობა რომ ეს ორი მხარე ერთმანეთს დავალაპარაკოთ და დავაკავშიროთ და რაღაც აღსდგეს კომუნიკაცია რაც აუცილებელია ამ პრობლემის მოსაგვარებლად. Შევთანხმდით რომ შევქმნით 7 კაციან ჯგუფს და გაგვიწევს მედიატორობას და IPM ტერმინალთან ერთად დავშდები და დავიწყებ საუბარს ხელფასების გადახედვაზე რა. მთელი ეს ბრძოლა მიდის დიალოგისთვის. შეჯერებით სხვა სათქმელი არაფერი არ ყოფილა. ჩვენ ვიწევთ მათ დიალოგზე. სამწუხაროდ ისინი არ მოდიან. აი ეს უფრო გაღიზიანებას იწვევს ვიდრე კიდევ სხვა ან ხელფასებზე 100% კი არა, აუშვათ 30%, 10% ერთგვარს იმაზე მეტი გაღიზიანებას იწვევს ის რომ არ მოდიან დიალოგზე. Კაპიცოები გრძელდება ნავსადგურის ყოფილმა თანამშრომლებმა კი შიმშილობა შეწყვიტეს. სამსახურში აღდგენის მოთხოვნით 5 ქალბატონმა პორტის ადმინისტრაციის წინ შიმშილობა 1 ნოემბერს დაიწყო. მათთან ფოთის მაჟორიტარი დეპუტატის ეკა ბესელიას ბიუროს წარმომადგენელი მივიდა და სთხოვა აქცია შეეწყვიტათ. მათ ეკა ბესელია ხვალ შეხვდება. ჩვენ შიმშილობას ფიქრობ აზრი აღარ აქვს და სამშაბათს შეხვედრის მე ნახავთ როგორ გავაგზავნოთ უკვე ჩვენი ქვედებები. როგორც გავიგეთ რომ რამდენიმე ქალბატონი წარმოადგენლები რომელიც განთავისუფლებული არიან ნავსადგურიდან დაიწყეს შიმშილობა, მოვედით, გავეცანით მათ პრობლემებს და მათ შევპირდით პირად ქალბატონ ეკა ბესელიას თხოვნით რომ შეეწყვიტათ შიმშილობა და ქალბატონ ეკა სამშაბათს აუცილებლად შეხვდება მათ ადგილზე გაეცნობა პრობლემებს და იქნება მაქსიმალური ჩართულობა ამ საკითხში. Kuyangamit Potshi kafe bari gaizartsva aghmashanebris kuchaze mdebare qavis sakhshi da udgnelma pirebma panjris mina chamsqries. Mepatronita ganzxadebit tsaqebulia zvirat ghirebuli sasmalebi da ganadgurebulia inventari. Momxtars Potis politsia iziebs. Დაგხვდა მინა გაწეხილი, ანუ არიან შესნაცვლელები და ხა გაქურდვა მარტო გაქურდვა არ არის, აქ არის უთა ვანდალიზმი, რომ აი არის განადგურებული, არ ვიცი, აი ბოროტი ადამიანის გარდა ნამდვილად ამას არავინ არ გააკეთებდა რა, ანუ აი სიტყვები არ მყოფნის იმდენად ან განერვეულებულიც ვარ, იმიტომ რომ მე ცოტა მუშაობ აქ და ცოტა ისეთი შეწრწუნებული ვარ ამ ფაქტით, რომ ხა ესეთი რაღაცა არ უნდა ხდებოდეს. ასევე გაიძარცვა წმინდა გიორგის ქუჩაზე მდებარე რამდენიმე საცხოვრებელი სახლი. დაუდგენელმა პირებმა გვიან ღამით კერძო სახლებიდან საყოფაცხოვრებო ნივთები გაიტანეს. ასევე ერთ-ერთი ოჯახიდან წაღებულია სანადირო თოფი. მომხდართან დაკავშირებით დაზარალებულებმა სამართალდამცავებს მიმართეს. საქმეს ფოთის პოლიცია იძიებს. ნახე წაღებული იყო გაზის ბალონის რედუქტორი, თავისი შლანგით მოხსნილი იყო გაზზე. Liusamas, აღებული იყო სვარგისაბალაზე იყო მოჭრილი კაბელი ერთ 20 მეტრომდის კაბელი. Თოფია წაღებული თავისი პატრონებით. Მაგნიტოფონი ამოიღეს მანქანიდან. აგრარული ბაზრის რამდენიმე მოვაჭრე ადმინისტრაციას გულგრილობაში ადანაშაულებს. Რა არის მათი მოთხოვნა ამას ჩვენი სიუჟეტიდან შეიტყობთ. Kushikhmauri iqo Potis agraruli bazris territoriaze. Dghis pirvel nakhevarshi Rionis martsxena sanapiroze randomime garemovajres bazris administratsiis tsarmomadgelobma territoriis datoveba mostkhoves. Amas movajrebis mkhridan protesti moqva. Adgilobrevi gamqidvlebi amboben rom rayonebidan chamosuli movajrebi tavianti sakonlis realizatsias tsoret Rionis martsxena sanapiroze akhortseleben. Administratsiam ki territoriaze dadgoma kholot mataugrzala. Ak ar sheizleba kho dadgoma. Ar sheizleba
მაშინ სოფლის ხალხი რა და ჩვენ რა ვართ შვილო ყველა შეიყვანონ შიგნით მე არ გაგაჩერებთ თქვენო ბაზარშიო მაგით თქვენი არაო ბაზარიო ჩვენია ბაზარი და როგორც მინდა ისე მოგექცევით ჩამოვიდა უფროსობა ჩეგი გადავიხადეთ როგორც საჭიროა ისა სოფლის ხალხმაც ადგილობრივმაც ხო და ცოტა ხნის მერე მოვინენ და აყარეთო გადადექით შიგნით ბაზარში შედითო ხან იქით გადავყრიან ხან აქეთ გადავყრიან ჩვენ საქონლები ხო არ ვართ მოვითხო რომ ეს კერძო საკუთრება შულო მაგრამ კერძო საკუთრება ხეცურად არ უნდა მოიქცეს მოქალაქეს თავიანთი სოფლის ცხოვრებს გარეშე ცხოვრებს სოფლის ხალხი მოდის დასადგომი ადგილი არ აქვს ისეთი მდგომარეობა და თუ უნდა ხუცას ფეხსას დაარტყამენ და ყველაფერს გადააკეთებენ როგორც ყირა დააყენებენ ყველაფერს ეს არ არის მოქცევა ფოთის აგრარული ბაზრის დირექტორი თეაბელქანია მოვაჭრეების ბრალდებებს უსაფუძვლოს უწოდებს. მისი განცხადებით ყველა მოვაჭრეს რეალიზაციისათვის ალტერნატიული ფართი გააჩნია. მისივე განცხადებით რიონის მარცხენა სანაპიროზე გარე ვაჭრობა იმიტომ აიგრძელა, რომ ეს ტერიტორია მხოლოდ ავტოსადგომი უნდა იყოს და მოქალაქეებს კომფორტულად გადაადგილება უნდა შეეძლოთ. თეაბელქანია ამბობს, რომ ამ ტერიტორიაზე არც რაიონებიდან ჩამოსულ და არც ადგილობრივ მოვაჭრებს არ აქვთ უფლება რეალიზაცია აწარმოონ. ყველა მოვაჭრეს აქვს იმის უფლება, რომ მოვიდეს ბაზარში და ივაჭროს და დაიკავოს მხოლოდ ის ადგილები, რომელიც არის განკუთვნილი სავაჭრო და რაც შეეხება სავალ ნაწილს, მისი დაკავება და სავაჭროდ გამოყენება იყო პერიოდი, რომ იყო ნებადართული და დაშვებული და არ იყო შეზღუდვები, მაგრამ ხშირად ეს გარე ვაჭრობა ქმნიდა სავალალო მდგომარეობას. ამიტომ გადავწყვიტეთ, რომ გაგვენთავისუფლებია რიონ სანაპირო, რათა მყიდველისთვის შეგვექნა კომფორტი, მოსულიყო ჩვენს ბაზარში რაც შეიძლება ბევრი ხალხი, იმიტომ რომ მყიდველს არ ქონდა იმის შესაძლებლობა ჩვენთან მოსულიყო, დაეყენებია მანქანა და შემოსულიყო და ევაჭრა. ბაზრის ადმინისტრაციაში ამბობენ, რომ ყველა მოვაჭრე ვალდებულია ბაზრის შინაგანაწეს დაემორჩილოს. ფოთის ცენტრალურ ბიბლიოთეკაში ევროპის დღისადმი მიძღვნილი ქართულ-ევროპული ურთიერთობების ამსახველი გამოფენა ჩატარდა. იგი საქართველოს პარლამენტის ეროვნული ბიბლიოთეკის, საქართველოში ევროკავშირის წარმომადგენლობის ხელნაწერთა ეროვნული ცენტრის და საქართველოს ეროვნული არქივის ორგანიზებით მოეწყო. ექსპოზიციაზე წარმოდგენილი იყო ეროვნული ბიბლიოთეკის ფონდებში, ეროვნულ არქივსა და ხელნაწერთა ეროვნულ ცენტრში დაცული უნიკალური მასალები, ფოტოები, წიგნები, ხელნაწერები და დოკუმენტები. გამოფენის გახსნას თან დაერთო მოხსენებები და დისკუსიები, რომელსაც საქართველოს პარლამენტის ეროვნული ბიბლიოთეკის ექსპერტები უძღვებოდნენ. ორგანიზატორების განცხადებით გამოფენას უკვე უმასპინძლა ბათუმმა. უნიკალური მასალები ფოთის შემდეგ ზუგდიდში, ქუთაისსა და ახალციხეში გამოიფინება. ფოთში გამოფენის დათვალიერება მსურველებს ორი კვირის განმავლობაში შეეძლებათ. ამ გამოფენის მიზანია, რომ საზოგადოებას კიდევ ერთხელ შევახსენოთ, რომ საქართველოს ტოლვა ევროპისაკენ, ეს არ გახლავთ თითიდან გამოწვეული საკითხი, არამედ ჩვენი წინაპრები 19 საუკუნეშიც მანამდეც მუდამ ელტოდნენ ევროპას და ევროპას განიხილავდნენ როგორც ჩვენი კულტურის, ჩვენი პოლიტიკური ცხოვრების, ჩვენი უსაფრთხოების გარანტად. ჩვენ ძალიან დიდი ამოცანის წინაშე ვიდექით, ყველაფერს ვერ წარმოვაჩენდით გამოფენაზე, ეს ბუნებრივია, რომ ვერ შევძლებდით ამის გაკეთებას. მავრჩიეთ ისეთი მასალა, რომელიც აღსაქმელად იქნებოდა ადვილი თანთვალიერებისათვის, აგრეთვე ძალიან საინტერესო მნახველისთვის. ამიტომ გამოფენა დავყავით თემატურად და ბლოკების მიხედვით. აქ იყო ისტორია, საზოგადო მოღვაწეები, აქ იყო განათლება, სამხედრო საქმე, ტექნიკური საქმე, ლიტერატურა, ხელოვნება და ასე შემდეგ. დასრულდა ქალაქის ჩემპიონატი. ჭადრაკში საპრიზო ადგილზე გასულ სპორტსმენებს დიპლომები და თასები გადაეცათ. დასრულდა ქალაქის ჩემპიონატი ჭადრაკში. იგი ერთი კვირის განმავლობაში გრძელდებოდა. ქალაქის ჩემპიონატი 8 და 14 წლამდე ჭაბუკთა და გოგონათა შორის გაიმართა. ჭადრაკებს ყველა პირობები ჰქონდათ შექმნილი, გამოიყენა თავიანთი ძალების მაქსიმუმი. საკმაოდ დაძაბული პარტიები იყო რიგასაკებში. ფიქრობ, ყველა ასაკში დამსახურებულად გამოძლიერებმა გამოიმარჯვეს. ეს გახლდათ 8 და 14 წლამდე ასაკში ქალაქის ჩემპიონატები, ხოლო ახლა ეს პერიოდში დაიწყება სხვა ასაკებშიც და გამოვლინდებიან ყველა ასაკობრივ ჯგუფში ქალაქის ჩემპიონის ტიტულის ფონდის მოჭადრაკეები. დაჯილდოების ცერემონიალი საზეიმო ვითარებაში ჩატარდა. 8 წლამდე ჭაბუკებში პირველი ადგილი დემეტრე მიმინოშულმა მოიპოვა. მეორე ადგილის მფლობელი რატი შავგულიძე გახდა, ხოლო მესამე ადგილს ლუკა ლომთათიძე დასჯერდა. რაც შეეხება 8 წლამდე გოგონებს, შედეგები ასე გადანაწილდა. პირველი ადგილი ელენე გაბისკირია, მეორე თეკლა ვადაქარია და მესამე ადგილი ელენე წოწონავა.
დახურვის ცერემონიალზე 14 წლამდე ასაკის მოჭადრაკეებით დაჯილდოვდნენ. ჭაბუკებში პირველი ადგილი 14 წლის ასაკში საქართველოს ჩემპიონმა ნიკა ღვამბერიამ მოიპოვა. მეორე ადგილი ლუკა გულუამ აიღო. რაც შეეხება მესამე საპრიზო ადგილს, იგი გიგი აფსარიძეს ერგო. 14 წლამდე გოგონებს შორის ყველაზე კარგი შედეგი ანი ჭანტურიამ აჩვენა. ის პირველი ადგილის მფლობელი გახდა. მეორე ადგილი მარიამ დოლიძემ მოიპოვა, ხოლო მესამე ადგილს ანი მიქაძე დასჯერდა. Საპრიზო ადგილზე გასულ მოჭადრაკეებს დიპლომები და თასები გადაეცათ. დავიკავე მესამე ადგილი და რომელსაც მინდა დამოგება წავაგი. რომ მომეღო, გაბესკიდიას მაგრამ დაიკავებდი პირველ ადგილს, მაგრამ წავაგი და დაიკავე მესამე ადგილი. მე ვთამაშობ 14 წლიანებში და ავიღე მესამე ადგილი. მე ჩემ შედეგი ძალიან კმაყოფილი ვარ, რადგან ვარ 10 წლის და 14 წლიან გოგოებში დაიკავე მესამე ადგილი. მივიღე მონაწილეობა ქალაქ ფოთში ფოთის ტურნირის ჩემპიონატი იყო 14 წლამდე ჭაბუკთა და გუნდათა შორის, სადაც ჭაბუკებში ავიღე პირველი ადგილი, ჩატარდა 7 ტური, დავაგროვ 6-5 ქულა. ყოფილი ვარ ჩემ შედეგით. პირველ ადგილზე გავედი 7-7-ვე მოვიგე და ძალიან გამიხარდა. ამ მოგებით გამარჯვებულმა მოჭადრაკეებმა მომავალი წლის საქართველოს ჩემპიონატში ასპარეზობის უფლება მოიპოვეს. ფეხბურთში საქართველოს ეროვნული ჩემპიონატის მე-13 ტურის მატჩს ფოთის ცენტრალურმა სტადიონმა უმასპინძლა. ერთმანეთს ფოთის კოლხეთი და ბოლნისის სიონი დაუპირისპირდნენ. შეხვედრა დაძაბულ ორთაბრძოლაში წარიმართა. მატჩი ბოლნისის სიონის გამარჯვებით 1-0 დასრულდა. გოლი ბოლნისის სიონის ასარგებლოდ მეორე ტაიმის 35 წუთზე გავიდა. ფოთის კოლხეთი სატურნირო ცხრილში 3-0 ბოლო ადგილზე იმყოფება. მორიგ შეხვედრას გუნდი 11 ნოემბერს ზუგდიდში გამართავს, 18 ნოემბერს კი ფოთის კოლხეთი თბილისის დინამოს უმასპინძლებს. ძალიან ძიმე თამაში გველოდებოდა, ვიცოდით, გუნდი ბოლო ადგილზე იყო, მაგრამ საუკეთესო კაი გუნდი არის, ვიცოდი, თამაში შესაძლებლობა ძირითადად ვითამაშეთ დათვისი თამაში და ავაწყეთ კონჩეტევაზე მთლიანი თამაში და გამოგვივიდა, მე მგონი, მე მინდა მიულოცო მთლიან შემოდგენას იმითი, რომ ყველანაირად დაიცვეს ის სათამაშო დისციპლინა და ველოდებოდი ბოლო წუთამდე, როდის ან შეიძლებოდა რომ არ გაგვეშვა გოლი პირველ რიგში, მაგაზე ვფიქრობდი და მეორე გატანაზე და მე მგონი ყველაფერი გამოგვივიდა და მიულოცა მთლიან შემოდგენას ფეხბურთელებს პირველ რიგში და მეორე ყველა ჩვენ გულშემატკივრებს. ყველანაირად დაძაბული თამაში იყო სატურნირო წრიდან გამომდინარე, გუნდების სიტუაციიდან გამომდინარე და რა ვიცი რა, ბრძოლა იყო, მინდორიც ისეთი იყო, ამიდიც ისეთი იყო, საბრძოლო განწყობა იყო და ბრძოლაში ვინც მოიგებდა ის იმარჯვებდა და გავგიმართლა რაღაც გოლი გავიტანე და სატურნირო წრეში წინ წავიწიეთ. ძალიან ისე იყო ბიჭები განწყობილი მოგებისთვის, მაგრამ ეტყობა უძლებაც არის რაღაც, ყველაფერი ღონე იხმარე, მაგრამ არ გამართლა თამაშმა და მერე ძირითადად პირველი ტაიმი იყო ჩვენი უპირატესობით, მეორე ტაიმში გაათანებდნენ და გაგვიტანენ საჭირო გოლი, აიღენ 3-0 ულოცავ ბოლნის ამ გამარჯვებას. ასეთი იყო ახალი ამბები დღეისათვის. მე ცხედავთ ის საინფორმაციო სამსახური ხვალამდე გემშვიდობებათ. გმადლობთ ყურადღებისთვის. ნახვამდის.